გან მაშინ არ მოგეწიოთ ეს არარაობა ეხლა ციხა შეგანწრულ თავში ბიჭო არა კაცი ხარ შენ ეს უძელი ეს ესეთი რაღაცები არა არა ბატონებო თუ შეიძლება ძალიან ესეთი რაღაცები ესეთი რაღაცები არ გვინდა ბატონებ ხო არა აი ფულა პას დიდ ბატის სუხტი ჩვენს არა აი Я там сюда чешти, тёрт, тёрт. Лишили, сюда чешти. Ну, гитхана, карма. Сами, чёрт, дамбаке, да.